საქართველოს გარემოსა და ბუნებრივი რესურსების დაცვის მინისტრმა ხათუნა გოგოლაძემ გაეროს განვითარების პროგრამის ხელმძღვანელმა ადგილობრივი ხელისუფლებისა და არასამთავრობო ორგანიზაციების წარმომადგენლებთან იაღლუჯის ნაკავსაყრელი დაათვალიერეს და პესტიციდების საქართველოდან ტრანსპორტირებისთვის მზადების მიმდინარეობას გაეცნენ. პროექტის მიზანი პესტიციდების მიერ გარემოსა და ადამიანის ჯანმრთელობაზე უარყოფითი ზეგავლენის შემცირებაა. დღეისათვის ჩვენ გაგვაქვს 230 ტონა პესტიციდი საქართველოდან. მოხდება მათი გაუმრავლებელყოფა საფრანგეთში, გარემოს დაცვის სტანდარტებისა და ნორმების გათვალისწინებით და ესეთი სრული დაცვით ამ ყველაფრის. ეს არის ამ პრობლემის მოგვარების პირველი ეტაპი და მინდა ისიც ვთქვა, რომ პირველად ხდება, როდესაც გადის ასეთი სახის ნარჩენი საქართველოდან გაუმრავლებელყოფის მიზნით. როგორც ხედავთ, ნარჩენები უკვე შეფუთულია და მომზადებულია საფრანგეთში გასაგზავნად, სადაც მათი გაუნებელყოფა მოხდება. ჩვენ დაბინძურების რისკი შევამცირეთ არა მარტო იმ ადამიანებისთვის, რომლებიც ამ ტერიტორიის სიახლოვეს ცხოვრობენ, არამედ სოფლის მეურნეობის პროდუქტებისთვის. ასევე მთავარია ის, რომ ჩვენ მოსახლეობის ინფორმირება მოახდინოთ იმ რისკების შესახებ, რომლებსაც ეს ნარჩენები შეიცავს.